ამ სეზონში მიხარია რომ სისტემატურად ვახერხებ ეს პირველ რიგში ბუნებრივია ფეხბურთი ჭირდება ანუ ამ რა სპორტის ანუ ამ სახეობას ფუძალი ანუ ფეხბურთი რომელიც ჩვენ ინტერესში შედის გვინდა რომ გვერდში დაუდგეთ ამიტომ ბუნებრივია რომ ჩვენც გვინდა რომ თანამონაწილეები გავხდეთ ძალიან მიხარია რომ ასეთი მასშტაბური არის ბევრი გუნდი იღებს მონაწილეობას გულშემატკივარით საკმაო მოდის და დავით სასიამოვნოა მოკლედ კონკრეტულად დღევანდელ თამაშსაც შეეხება საინტერესო იყო მე მგონი რომ ყველანაირად ვეცადეთ რომ ეს თამაში მოგვეგო და მადლობა რომ ყველამ მაქსიმუმი გავაკეთეთ მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გუნდისთვისაც.